დედა. თამარმა დარეკა. რა იყო? მოდის. რა გიჭირს ახლა შენ? მოდისო და მევიდეს ბაბა. უნდა მოამზადო ახლა რამე. მოვამზადებ, მოვამზადებ. რა იყო, რატო არ გიხარია იმ ადამიანის დანახვა, გამაგებინა ერთი. მიხარია დედა. მე მიხარია, შენ რო გიხარია შვილო. თორე რა მაქვს მე ახლა სასიხარულო და საზეიმო. რა გინდა დედა, რას ერჩი? მშვენიერი გოგოა, კეთილი, წესიერი. რა დაგიშავა მითხარი ერთი? მაგის სიკეთე არ ვიცი მე, მაგრამ აქ რო ჩამოვა ხო? არ დაიწყობს მეზობლებში ლაპარაკი, ბავშვი მყავსო, ქმარი მყავდაო. გააფრთხილე. არ თქვას მაგი თუ არა მოგვეჭრა თავი. აუ ლენა, რა უაზრო ლაპარაკი იცი ხანდახან. ვინ გითხოვს სხვას იმას ბავშვი ყავს თუ კამეთში? თავის თავს მიხედონ. თორე ერთ დღეს თუ წამომიარა? და შენ კიდე თამართან არ წამოგცდეს იცოდე მასეთი რამ, თორე მის სხვანაირი გოგოა და ვერ გაიგებს მაგას. არ წამომცდება ბატონო, არ წამომცდება. ა დავმუნჯდები და ეგ არის. სულ არა მევიღებ ხმას.